ნიგერიაში 8 მარტს მომხდარ საზარელ მკვლელობაში, რომლის შედეგად 500-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლეს გამოასალმეს, პოლიციამ 49 ადამიანი დაადანაშაულა. დამნაშავეთა უმრავლესობა, როგორც მოსალოდნელი იყო, მუსულმანები არიან. ისინი დაჯგუფება ფულანის წევრები არიან. ძალადობის ახალი ტალღის თავიდან აცილების მიზნით ქალაქ ჯოსის მოსახლეობა თავდაცვის დამოუკიდებელ ზომებს მიმართავს. შექმნილია ჯგუფები, რომლებიც ქუჩების პატრულირებას აწარმოებენ. ამის პარალელურად იზრდება საერთაშორისო ზეწოლა, რომელიც ნიგერის ხელისუფლებისგან უფრო ქმედითი ზომების მიღებას ითხოვს. მომხდარს უკვე გამოეხმაურა რომის პაპი. მან სამოქალაქო და რელიგიურ ლიდერებს მშვიდობიანი თანაარსებობის გზების ძიებისკენ მოუწოდა. გავრცელებული ინფორმაციით, ნიგერიაში რელიგიური დაპირისპირების შედეგად 500 ადამიანი დაიღუპა. ოფიციალური წყაროები ამ რიცხვს არ ადასტურებენ. მათი განცხადებით, 8 მარტს განხორციელებულ სისხლიან ჟლეტაში მხოლოდ 109 ადამიანი დაიღუპა.